გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მე და მეორე შერეკილმა ბატონმა მირიანმა გადავწყვეტეთ, რომ შირაქის ყოფილ ავტო კი არა და სამხედრო ბაზაზე წავიდეთ, რადგან ვიდეოში ვნახეთ, რომ არის კარგი გზა. ეს შირაქის ყოფილი სამხედრო ბაზა იმყოფება კახეთში და დაახლოებით რუკა აქედან წერს თბილისიდან, ახლა ელიავაზე ვიმყოფებით, გეტყვით თუ რატო ვართ ელიავაზე, იმიტომ რომ მიროს ბორბალსუსტ კამაროს ბორბალი დაეშვა და დისკი იყო გაღუნული და მაგ დისკს ასწორებს, ახლა უკვე ფაქტიურად უნდა ვიყოთ კახეთში. 180 კილომეტრს კი წერს, თუმცა ახალი ავტობანით, როგორც ვიცი, თუ უკეთესი გზა არის, აი შუა ქუჩაში ვდგავარ ავარიულებ ჩართული და ველოდები რომ გამოჩნდეს, როგორც მითხრა, მანდ იყავი და გამოვივლი და დაგინახავო. გზა თვითონ იცის, მე ავტობანიც არ ვიცი, ალბათ ვერც ავწდები ავტობანს, თუმცა ნახოთ, გავეშუროთ ნელ-ნელა მე და მირო. რაც შეეხება ორი მიზანი გვაქვს. ერთი რომ მანქანა არ გაგვიფუჭდეს, იმიტომ რომ მერე რა უნდა ვქნათ არ ვიცით. და მეორე რომ გიურზამ არ გვიკბინოს. 1 hour later. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ბადიაურიდან. მე და ზეთ მსმელა. გავჩერდით. კაისუნიებს. უკეთესებიც მისუნია, მაგრამ კაისუნია. ზეც მასუნებს მე რა დავნა მოვასხათ პომიდორს. ესე იგი. ვთქვათ. ვით, აი ეს რატო? ჩვეულებრივი მაკბენგია. აი ფასტ ფუდი გვაქვს იმის, რა ვქვია. კახური ფასტ ფუდი გვაქვს. ამ ჩურჩხელას ყველი სუნი აქვს. ამ ჩურჩხელას ყველი სუნი აქვს. ესე იგი, ყველი ახლა ველოდებით ჩვენ პურს. კი. რომელიც ყველი არჩევანი გვქონდა, მოკლედ ძროხას სხვარს და შერეულ შორის და ფულ სხვარი მოუდი წავედით. ბადიაური რის ბადიაურია თუ კაი გუდა არ ჭამა. კაი იმაში ხო. მე ცხვარის გუდაში გახვეული ორი საუკუნე რო ყოფს. ისის ბაბუამ დაუტოვა და ხო ეს ერთი კვირაც არ იდებოდა ეგ. მოიჭვენ ერთი კვირა კი არა, ვაფშე თუ არის გუდაში შედება. კაი რა, მირო გაქვს რამე მეტსათქმელი? არაფერი, მივემართებით შირაქში. შირაქის ავტობანის საძებნელად. ჩვენ ავტობანი არ არის, ავტოდრომია. ავტოდრომიც არ არის, აეროდრომია. აეროდრომი, მართლა? ხო, თვითმფრინავების არის. რატო? ეგ ყოველთვის მინდოდა, ეს თვითმფრინავისადაც დადიოდა იქ რომ მევა. კაი, ძალიან კაი რომ მივდიოდა. ეხლა შენარჩუნებული არის. ყოველ შემთხვევაში საქართველოს რო გასაჭირში დასჭირდეს, თვითმფრინავი დაჯდება მათ. მაგრამ არ ფუნქციონირებს რა. იმედი ახლა არ იქნება. ავარიული სიტუაციისთვის გამოდგება, ისე არა. მოგესალმებით მეგობრებო, მე და მირო აღმოჩნდით ცოტა მოოფროუდო გზაზე და მე აეროდრომისკენ. აი განახებთ, ასეთ ადგილებში გადავადგილდებით. 8 წუთი უნდა ვიაროთ ამ გზებზე. ბევრი არ არის. თუმცა ნუ წინ გზას მიყვალავს მირო, მე ახლა უბრალოდ გზას განახებთ. სხვა არაფერი, ჭიშკარი ღია გვაქვს. იმედია შესვლას მოვახერხებთ. 5 minutes later. სამი დავიწყეთ ჩაწერა. აი ილია მოგიყვებათ რა შვებით. ესე იგი, ნიკას ავტობლოგის ყურების შენ შემდეგ დაიჭირეს და მიყურე კადრში ვიქნები თუ არა. ნიკას ავტობლოგის ნახვის შემდეგ, ნუ მე არ მინახავს, მე რომ ნახა და მითხრა, წამოდიდი შირაქშიო. და შირაქში ვიმყოფებით და ვაკეთებთ დონატებს, იმიტომ რომ გზა არ არის დრეგისთვის და მე დრეგის იმედი მქონდა, მიროს დონატები უყვარს და დრიფტი და ამიტომ ვაკეთებთ დონატებს. ან დრონით ვიღებთ, პარალელურად კადრში უნდა დავინახო, აბა საინტერესო როგორი გამოვა, ჯერ არ ჩემ ხარ. სადამდე გინდა რომ მხვიდე? აი შუაში რო ვიდგე. კაი გავედი. რამე არ იყოს შეამოწმე. არაფერი არ ჩანს. აი, კარგად არის. აქ ნადრიფტავები გვაქვს თან. კაი. ცო? მე ცოტა ახლოს მივიდა. აი, ესე. YouTube-ი გვინდა რა, YouTube. ფოკუსს ვერ აკეთებს. აჰა, всё, გავაკეთე. მედი ამა. ყველაფერი გათიშული გაქვს? ყველაფერი გათიშული. ოკეი, დავა. აიდი. ვაიმე თან უყურებდი დრონში რა მაგა. ჩემი კაი. ბიჭო დრონში უყურებდი თან რა. მაგარი რა. ამას უყურეთ. ძალიან მაგარი კადრია. ამას უყურეთ. ჩავსვავ მერე მეგობრებო, მაგად არ უყურებთ. ჩემი. I wonder if you know that live in Tokyo. If you've seen it, then you mean it, then you know you have to go. Fast and Furious. Fast and Furious. Wonder if you know how they live in Tokyo. If you've seen it, then you mean it, then you know you have to go. Fast and Furious. Fast and Furious. らっしゃいお待ちどうさま喧騒まみれこの街の演奏玉たまま一度ついておいで世界中魅了するほどに豪華なジャパン一番ジャンプランさうちらの出番テリヤキボーイズ in the place to be 見せてやろうオリジナル VIP Many, many diamonds dangling. Bag full of money, we strangling. Hate me, fry me, bake me, try me. All the above, cause you can't get in. I don't want no problem. Because me professional. Make you shake your cats, thank you. Haters take it personal. Like a Canada tight heads out now talk oh let's go なっちま前に Let's go 発散しきちまおうぜ Let's go Let's go ぜひレギュラーラブから Let's go 21 go じゃない2 go New York それまた表現 point I wonder if you know how they live in Tokyo. If you've seen it, then you mean it, then you know you have to go. Fast and Furious. Fast and Furious. はい私テリヤキボイスあっという間吹き飛ばすノイズ慢心してますんでゲットペンの数も増えてますベーシックはサプライズでマジ毎日が危ないぜ忍者風賢者風だけど芸者フェイクの惑星からのシャー See me in the parking lot. 7-Eleven is the spot. Bikes with wings and shiny things and lions, tigers, bears. Oh my ride, we fierce and fast, supersonic like JJ Fatten. We ride till the wheels are flat. Can't beat that with a baseball bat. 暗記が飛ぶさまでもいいぜ即歳要インターセプターして国際的犯罪は万歳ほらハンザーファレルがボムホストをド出す今夜の Four Boys from Far East Coast どうさせ私のゴースト。I wonder if you know how they live in Tokyo. If you seen it, then you mean it, then you know you have to go. Fast and Furious. Fast and Furious. Yeah 一番毎日ドキドキですヒートアイランド飛び飛びで燃える用紙でぼちぼちね玉ねぎで誘うこっちこっちへヒートアップで通りそう街中滑って乗り込むめっちゃ借りもんだってシャフごちゃごちゃファストやフューラス It's gotta be the shoes, gotta be the furs. That's why ladies choose me. All up in the news, cause we so cute. That's why we so huge. Harajuku girls know how I feel. Daily spec, I keep it real. Not a China man, cause I ain't from China, man. I am Japan, man. 私は時を好き You see Nigo coming out of the black Benz SLR. 素敵 You wonder where he get that kind of money. 時を好き Don't worry about it. 中の車素敵 Let's go. I wonder if you know how they live in Tokyo. If you seen it, then you mean it, then you know you have to go. Fast and Furious. Fast and Furious. Wonder if you know how they live in Tokyo. If you seen it, then you mean it, then you know you have to go. Fast and Furious. Fast and Furious. 2 hours later. გამარჯობათ მეგობრებო, საღამო მშვიდობის. ვაგრძელებთ მე და მიროს დღის მიმოხილვას გზად შირაქის აეროდრომისკენ და შემდგომ სიღნაღისკენ. მოკლედ გზა აგვერია. და გზა არ აგვრევია. გზა ორი მისასვლელი უნდა იყოს. ორი მისასვლელი არსებობს რა. სიღნაღამდე და ახლავე განახებთ როგორ გამოიყურება სიღნაღი. შევატრიალებ კამერას, აი ჩვენი მანქანები, ეგერ. და მოკლედ მოვდივართ რა მგზას ამოვუყევით წნორიდან და რაღაც მანქანები არ აი სიღნაღი.